ეროვნული მუზეუმის ხელმძღვანელი კულტურის მინისტრისთვის ხელი შემშლელია და მის ჩამოცილებას ცდილობს. სულუკიანმა დავით ლორთქიფანიძეს საკუთარი ახალდანიშნული კადრები ღიად დაუპირისპირა. მინისტრის უკმაყოფილება მეცნიერის მიმართ დააჩქარა სამუზეუმო ფონდების საკითხმაც. როცა პროექტებს დაფინანსება შეუწყვიტეს, ლორთქიფანიძეს კი განსხვავებული პოზიცია ჰქონდა. კულტურის სამინისტროში იუსტიციიდან სულუკიანის მიყვანილმა ხელოვნების მუზეუმის დირექტორმა დღეს პრესკონფერენციის ჩაშლა სცადა. ლორთქიფანიძე ჟურნალისტებს ხვდებოდა, როცა ახალბედაშვილი ადგილ ეს ფურცლებითა და ბრალდებებით მივიდა. დავით ლორთქიფანიძე წულუკიანის მორიგის სამიზნია, რასაც მინისტრი არც მალავს, რეპრესიები კულტურაში გრძელდება. ეს არის ნამუშევრები. არა, რომელ წელს არის ნამუშევრები დანებისია, არის 2018-ს არის დაბრუნებული. 2018-ში დაბრუნებული, გადაიელი რო. მე მოიყავ პასუხისგებელი პირი, ფორმაში გასამი. ამ ფორმიცა დახელოვნების მუზეუმში წულუკიანის მიერ დანიშნულმა დირექტორმა ნიკა ახალბედაშვილმა ეროვნული მუზეუმის დირექტორის დავით ლორთქიფანიძის პრესკონფერენციის ჩაშლა. ის მუზეუმში მას შემდეგ მივიდა, რაც გაიგო, რომ ლორთქიფანიძე მედიას ხვდებოდა. ახალბედაშვილია წულუკიანის მიერ დანიშნული კიდევ ერთი მუზეუმის დირექტორი, პრობაციიდან გადმოყვანილი ნინო ჭიტაშვილი ახლდა. ფურცლებით შეიარაღებულმა დირექტორატის ორმა წევრმა დავით ლორთქიფანიძე მისი დირექტორობის პერიოდში ექსპონატების დაკარგვაში დაადანაშაულა, თუმცა საკმარისი ფაქტები ვერ წარმოადგინა. ქვერო დაგიბრუნდა და ქვერო ხარ პასუხისგებელი იმ დროს და რო აკლია ამდენი ნამუშევარი და საერთოდ რო ამაზე ლაპარაკი არ არის. ეს პრობლემა გამიგაშია. არც ერთი ნივთი მას შემდეგ რაც ეროვნული მუზეუმი შეიქმნა 2005-დან და დღეს 22 წლამდე ეგრეთ წოდებული დაკარგული არის. ეროვნული მუზეუმი კონძული კი არისო. ჩვენ მუშაობდით კულტურის სამინისტროსთან ერთად. ნიკა ახალბედაშვილი ეროვნული მუზეუმის თანამშრომლებმა დღეს პირველად ნახეს და იმ კითხვების დასმას სცადეს, რომელიც ბოლო პერიოდში მიღებული გადაწყვეტილებების გამო დაუგროვდათ. ამის შემდეგ გაღიზიანებულმა ახალბედაშვილმა ეროვნული მუზეუმი დატოვა. წასვლამდე კი მედია პარტიულობაში დაადანაშაულა. არასოდეს ესეთი წინააღმდეგობა მეცნიერებს არ შეხვედრიათ. რა მოხდა ეხლა? რატო გჯით ესე? ყველა მთავრობა გამოვიარე. ყველა პოლიტიკური წიაღწვლა იყო ჩვენ თავზე. არასოდეს ესეთი დაპირისპირება დირექტორატესგან არ ყოფილა იმის მაგივრად, რომ ხელი შეგვიწყოთ, ჩვენ ისით როგორ გვინდა დახმარება. დირექტორატის წევრი ხართ. აი პირველად ხედავთ, გული მწყდება ამაზე. თან მოდის ჯერ პირველად თქვენ ხართ მხარე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის გაგრძელება თქვენ ხელოვნების მუზეუმი და კულტურა არ გაინტერესებს ხო იურისტი ხართ ერთ რაღაცას გეტყვი ჟურნალისტების ზარებს მაგეთვარ პასუხობ თქვენ არ გაინტერესებთ სინამდვილეში რა ხდება ხო თქვენ არ გაინტერესებთ გაინტერესდი იქამდე სანამ ახალბედაშვილი პრესკონფერენციის ჩაშლა შეეცდებოდა, დავით ლორთქიფანიძემ ყველა იმ კითხვას უპასუხა, რაც მუზეუმის ირგვლივ დაგროვდა. მთავარი თემა რუსთაველის ფონდში გამარჯვებული 13 პროექტის შეჩერება იყო. შეიძლება ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ტენდენციური ან არაკომპეტენტური ინფორმირება. ეროვნული საგანძური არ ეკუთვნის მხოლოდ ერთ დაწესებულებას, ერთ სამინისტროს. სიკვდილი ალბათ გადამეტებულია, მაგრამ გრევისკენ და დასუსტებისკენ აბსოლუტურად ხელმოღებით ის შეურაცხყოფები, რაც ეროვნულმა მიზანმა მიიღო, არ იმსახურებს. ლორთქიფანიძემ კორექტულობის შენარჩუნება სცადა და მის წინააღმდეგ სავარაუდო დევნასთან დაკავშირებით დასმულ კითხვებს თავი აარიდა. მას აქვს იმედი, რომ პროექტების გადარჩენას დირექტორატის სხვა წევრებთან მოლაპარაკებით შეძლებს. ის პროექტები, რომელიც გავიდა ეროვნული მუზეუმიდან, ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ ის იურიდიული ცვლილება, რომელიც შეტანილი იქნა ჩვენს დებულებაში, იყოს გადასინჯული, იმიტომ რომ არ შეიძლება იმ სამეცნიერო პოტენციალის დაკარგვა, რომელსაც გვაძლევს საშუალებას ეს ისტორიის პუნქტი. ეროვნული მუზეუმი წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის, მე ვიტყოდი, ხაზგაოს აპოლიტიკურ ეროვნულ დაწესებულებას. და სწორედ ეროვნული მეცნიერების ინტერესებია ამ კვლევების ჩატარება. მედიისგან კრიტიკული კითხვების გამო გაქცეული ნიკა ახალბედაშვილი ირწმუნება, რომ ხელოვნების მუზეუმში ინვენტარიზაციის პროცესი მალე დასრულდება და უარყოფს ინფორმაციას, რომ ეს გეგმა პირველ ჯერზე უკვე ჩააგდეს. დავით ლორთქიფანიძის საჯარო პრესკონფერენცია კი შეგვიძლია მივიჩნიოთ აშკარა გზავნილად, რომ ეროვნული მუზეუმი მის თანამშრომლები გაჩუმებას უკვე აღარ აპირებენ.
Тяхсоре теронули музеуми санам шромлеби, сацавебис кураторебис саубробен саджарот карда Давид Лорткипанидзиса. Эсани ариан пиреби, ромелис Ника Ахалбедашвилма саджарот да гия даданашаула инвертализациис процессис араджаровнат ганхорциелебаши. Музеумис мцолеби амбобен, ром Ника Ахалбедашвилма дгес шехведразе укидуреси арапрофессионализми гамуавлина, рад самузеумо сперос грцелва диана таасианепс. Я визия, ребро музея, мы кому шигну, я родот, я сакато, зеро, ну, музея, мы чамо, алибда, им дресвы, давид, сред, коллекция, взе музея, обада, инвентаризация, шеджереби, процесс, рад к маунда, чвероди, сад, шеджереба, да, сул, да, сул, да, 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 Садец маз, да сапун до сакмис мим динаре обаз, да цармо обаз, маз аравитари шехебам сапун до сакмис тенарак. Там идем аравитари квалификация рак, ман мимититос, ме раде рогоруна гавакето. Театр Лукьяни Сотахнис Ингамо Эхмаура Евронул Музеум Шикамартул пресс-конференция СДА и Канхилу Сакитхевс. Им Шехуэдразе Садас критикули медиа армию Цовия, а комментарий Шинар Савцелеп Сазога Добриви Маутсхебели. Театр Лукьяни Амбосно Махлат Хуан Мартис Гаркова, Шеуцлебелия Колапери Унда Ачонос документебма, да документебис Канхилуа Саносепсисуко, Газапхулитан, Акуенат Куамия, Мисганс Хадеба Широм, Давид Лорткипанидзе Уке Гамок Итхес, Культури Саминистрос Генералу Инспекция Шисторедац, Сацао Бидан Гамкрали Нахатеби Шесахеб.